მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ტრადიციულად ვხვდებით ტაროს არხზე ჩვენ ერთმანეთს საჯარო გაშლით. ესე იგი, ოთხშაბათი დღის პროგნოზი. ვისაც გაინტერესებთ ოთხშაბათი დღე, როგორი იქნება, რამერად წარიმართება, როგორი ენერგეტიკა იტრიალებს ოთხშაბათ დღეს თქვენთან მიმართებაში. რამდენად წარმატებული იქნება ფინანსურად, კარიერულად, ჯანმრთელობის თვალსაზრისით. Да, агретве თქვენი ჩანაფიქრი, რომელიც ჩაფიქრებული გქოთ აი კონკრეტულად 4 შაბათ დღეს. ვნახოთ, ტარო ლატარიის პრინციპით მუშაობს, ვისაც დაინტერესდება ეს ვიდეო, აი კონკრეტულად აი ამ სათაურით 4 შაბათი დღის პროგნოზი. ვიდეო აქტუალური იქნება ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს მას. თქვენთვის გაიშლება ესეთი ტარო, წრიული ტარო. Да, ვნახოთ ახლა შევეკითხოთ. სხვადასხვა სფერო, სხვადასხვა მიმართულებით, როგორ ხედავს ტარო თქვენს თქვენთან მიმართებაში 4 შაბათ დღეს. პირველ რიგში შევეკითხოთ პირადი ურთიერთობა. რამდენადაც პირადი საკითხები და პირადი ურთიერთობები ძალიან ბევრს აინტერესებს. აი შეიძლება ითქვას პროცენტულად 80%-ს აღემატება ალბათ ადამიანთა რიცხვი, რომლებსაც აინტერესებთ პირადი ურთიერთობები. დანარჩენი კარიერა და სხვა საკითხები. კარგით, 4 შაბათი დღე თქვენთან მიმართებაში, როგორ ხედავს ტარო? როგორ ხედავს ტარო თქვენთან მიმართებაში 4 შაბათ დღეს? ნახოთ. ნახოთ, შევხედოთ. 4 შაბათი დღე. 4 შაბათი დღე იქნება რაღაც ურთიერთობის გარკვევის, საუბრის, შეხვედრის, მოლაპარაკების და ნუ დიალოგის დღე. რაღაცის გარკვევა ხდება. თითქოს რაღაცა საკითხის დაწყებაც ხდება, რაღაცა საქმის დაწყება 4 შაბათ დღეს. რაღაცა საფუძველი ეყრება 4 შაბათ დღეს რაღაცა საკითხს. შეიძლება ეს იყოს ურთიერთობა, შეიძლება ეს იყოს გამოჯანმრთელებაც, ესეც შეიძლება იყოს. აგრეთვე შეიძლება იყოს კიდე რაღაცა საქმის წამოწყება, ბიზნესის წამოწყება. მოკლედ, ჩანს რაღაცა საქმის დაწყება. 4 შაბათ დღეს. პირადი ურთიერთობა, პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით საუბრობთ, ესე იგი, საყვარელ ადამიანთან თქვენი ურთიერთობა, როგორ ხედავს 4 შაბათ დღეს ტარო? 4 შაბათ დღეს, ნახოთ, მოვიღოთ აბა კიდევ. ადამიანი, რომელიც გაგვერდებათ შორიდან. გაგვერდებათ, უნდა მოსვლა, მაგრამ თავს იკავებს. იმიტომ რომ თქვენი რეაქციების არჯერა, როგორი რეაქციები გექნებათ თქვენ მის დანახვაზე, მის ნაბიჯებზე, მას არ უნდა რომ თქვენ დახვდეთ ცუდად. ანუ ის გრძნობს რომ მას მაინც და მაინც არ მოესულება თქვენთან და თავს იკავებს, ნახეთ? აი გაგვერდებათ. ზის და გაგვერდებათ. ვნახოთ ახლა 4 შაბათი დღისთვის, 4 შაბათი დღის გადასახედიდან როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას? პირად ურთიერთობებზე გვაქვს საუბარი. სამყარო ითხოვს თქვენგან, რომ უფრო მეტად მოსიყვარული იყოთ, უფრო მეტად ყურადღებიანი იყოთ, უფრო მეტად პოზიტიური და უფრო მეტად ჭკვიანი ამ ურთიერთობაში. აი ამას ითხოვს. რამდენადაც შეიძლება წინააღმდეგ შემთხვევაში თქვენ გააფუჭოთ ეს ურთიერთობა. ანუ მოთხოვნები ასეთია: თქვენგან შარმი, მომხიბვლელობა, ჭკუა, გონება, მოთმინება და იცით, ნუ იქნებით ძალიან კრიტიკული, ნუ იქნებით ძალიან ფიცხი, თუ გინდათ თქვენ რომ აი ეს ურთიერთობა გაგრძელდეს. ამ ურთიერთობის გაგრძელება 4 შაბათი დღის გადასახედიდან როგორ ხედავს ტარო? ურთიერთობაში, ნახეთ, ურთიერთობაში არის შავი და თეთრი ენერგიების მონაცვლეობა. ხან გამოიდარებთ, ხან ისევ და რაღაცნაირად ნეგატივი ჩამოწება ხომ თქვენს ურთიერთობაში. მოკლედ, ვერ ლაგდება რაღაც თქვენი ურთიერთობა, თითქოს გაუგებრობა. მოდით ნახოთ ჩაფიქრებული პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ. ჩაფიქრებული პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ. წყალქვეშა დინებები ასეთია. ამ ადამიანს ძალიან ღრმა გრძნობა აქვს თქვენს მიმართ. ის ფიქრობს თქვენზე.
ეს არის რაც თქვენ უნდა იცოდეთ, მაგრამ არ იცით. მას ძალიან დიდი გრძნობა აქვს და დიდი სერიოზულობით უდგება ამ საკითხს. არის სხვადასხვა პატივმოყვარე ადამიანი, არის მომთმენი ადამიანი. თუ გამწარდა, შეიძლება მან გამოაჩინოს თავისი უარყოფითი თვისებები, რამაც შეიძლება გაგაკვიროთ, მაგრამ უარყოფითი თვისებებზე, რომელიც ჩვენ ყველას გაგვაჩნია, ამ ადამიანს უფრო მეტი აქვს დადებითი თვისებები. ამ ადამიანის დადებითი თვისებები თქვენ უნდა დააფასოთ. თქვენ ხედავთ მხოლოდ უარყოფით თვისებებს და უფრო აქცენტს აკეთებთ უარყოფით თვისებებზე. იმ დროს, როცა ძალიან ძვირფასი დადებითი თვისებები გააჩნია მას. ნახოთ, რამდენად თქვენია, რამდენად თქვენი ბედია ეს ადამიანი. რამდენად თქვენი ბედია, რაც თქვენ არ იცით, წყალქვეშა დინებები. ნახეთ, ურთიერთობის განახლება ჩანს. ურთიერთობის განახლება, ანუ ურთიერთობას, ამ პიროვნებას, შეიძლება თქვენ იყოთ მამაკაცი, შეიძლება იყოთ ქალბატონი. თქვენს აი შეყვარებულს, თქვენს ჩაფიქრებულ პიროვნებას თქვენთვის მოაქვს ბედნიერება და მოგიტანთ ბედნიერებას. ასე რომ თქვენი აი ეს რაღაცა ნეგატიური აზრები შეცვალეთ პოზიტიური აზრებით. აგრეთვე, რაც თქვენ არ იცით, მისი ლტოლვა თქვენს მიმართ არის ძალიან დიდი, ძალიან, მისი ქარიზმა და აგრეთვე რა არის იცით, ამ პიროვნებას აქვს ძალიან დიდი დაცვის უნარი, საკუთარი თავის, აი რაღაც ნეგატიური ძალების მიმართ იცით, ბუნებრივად აქვს რაღაცა დაცვა. ამიტომ ნურავი ნუსურვებს ამ პიროვნებას ცუც, რამდენთან შეიძლება უკან დაუბრუნდეთ. თქვენ ერთად ზოგადად როგორ ხედავთ? თქვენ ერთად. თქვენ ერთად. აქ ურთიერთობას ცოტა არ იყოს ხანდახან და რაღაცა პერიოდში აფუჭებს მესამე პიროვნების ჩართულობა, რომელიც უარყოფითად არის აი ამ თქვენი საზოგადოებრივი ურთიერთობის მიმართ. შეიძლება ისე გადაკიდოთ ერთმანეთს, რომ აი რა ვიცი, დააპიროთ დაშორებაც კი. მაგრამ საბოლოოდ, აბა ნახოთ როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას. საბოლოოდ 4-შაბათი დღის გადასახედიდან როგორ ხედავს თქვენს პირად ურთიერთობას, საუბრობთ ამ თემაზე. თქვენს ურთიერთობას საბოლოო შედეგი. ჩანხართ ერთ ოჯახად. ფინანსურად გაძლიერებული. არ არის გამორიცხული, რომ იყოს ლაპარაკი უძრავი ქონების შეძენაზე. თქვენ წარმოიდგინეთ ჩანს უკვე თქვენი შვილიც სამომავლოდ და თქვენი მშვიდობიანი ურთიერთობა, მოლაპარაკება, დალაპარაკება, ურთიერთაზრების გაცვლა და ასე შემდეგ. ანუ რისი თქმა მინდა? ურთიერთობა, რომელიც უძლებს ძალიან ბევრ დაბრკოლებას, ძალიან ბევრ წინააღმდეგობას, რაღაც სხვების შურიან ჩარევას, სხვების ბოროტულ ჩარევას. აი ამ ყველაფერს იგერიებთ რის საფუძველზე? იმის საფუძველზე, რომ თქვენ ორში არის ძლიერი აი ურთიერთლტოლვა, სიყვარულია ეს თუ რაც არის, ყოველ შემთხვევაში ერთმანეთს უფრთხილდებით, ერთმანეთის ფასი იცით და არ გინდათ რომ ერთმანეთი დაკარგოთ. აი ესეთი ჩანს 4-შაბათი დღის პროგნოზი პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. 4-შაბათი დღის გადასახედიდან როგორც ხედავს ტარო, 4-შაბათი დღის გადასახედიდან თქვენს პირად ურთიერთობას, თქვენს ჩაფიქრებულ პიროვნებასთან. რაც შეეხება კარიერას, ნახოთ ახლა. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. კარიერა 4-შაბათი დღის გადასახედიდან და 4-შაბათი დღე როგორ ხედავს? 4-შაბათ დღეს როგორ ხედავს კარიერა, ფინანსები, ბიზნესი, ნახოთ. რატომ დგახართ ასე რაღაცასთან შიშით, უნდობლად? უნდობლად დგახართ და ვნახოთ აბა საქმე რაზედაც თქვენ ფიქრობთ. რამდენად არის სათქმენო? რამდენად არის სათქმენო? იცით რა არის? რატომ არის თქვენი მუხტი დაბალი? მუხტი არ მომწონს თქვენი, მეტი აქტივობაა საჭირო. აი ნახეთ, ეს არკანი ამოვიდა აი ესე. მეტი აქტივობაა საჭირო, მეტი მოძრაობაა საჭირო. იმოძრავეთ, იაქტიურეთ, მიდეკით, მოდეკით. ბიზნესს უხდება აქტივობა, საქმეს უხდება აქტივობა, თუ გინდათ რაღაცას მიაღწიოთ. კარიერას უხდება აქტივობა, აზროვნება, მოქმედება. რა შედეგს მიიღებთ თქვენ აი ასეთი, ასე ვთქვათ, პასიურობით? რა შედეგს მიიღებთ? შედეგიც ასეთი იქნება. აქაც აქტიურობა ჩანს 0. ძალიან დაბალი, იმის მაგივრად რომ იყოს ასე. აი ასე რომ ყოფილიყო, ვიტყოდი, სხვა აქტივობა არის ძლიერი, წარმატებაც არის,
სწრაფი წარმატება, განვითარება და ყველაფერი, მაგრამ იმის მაგივრად რო იყოს აქტიობა არის ესე. ამოტრიალებული, ხო? ესე იგი დასუსტებულია, შესუსტებულია. ეხლა ვინც მიყურებთ მე ამას, გაითვალისწინეთ ეს. იმისათვის რომ თქვენ რაღაცას მიაღწიოთ ცხოვრებაში, საჭიროა აქტივობა. ამ ინფორმაციის გაგების შემდეგ რა შეიძლება თქვენში? რა შეიძლება თქვენში? დიდი არაფერი. დიდი არაფერი არ შეიძლება, ანუ ესე იგი სამყარო ითხოვს თქვენგან მეტ სიმშვიდეს. სიფიცხე არ გინდათ. სიბრაზეც არ გინდათ. ნურს იქნებით გაღიზიანებული თუ აი რა სიტუაციაშიც იმყოფებით. გაღიზიანებით, საკუთარ თავზე თუ სხვებზე გადაბრალებით, ვერაფერს ვერ მიიღებთ, ვერაფერს ვერ მიაღწევთ. ამიტომ გაწონა სწორდით, შეინარჩუნეთ სიმშვიდე, იაქტიურეთ და მიხედეთ საკუთარ საქმეს. თქვენი მომავალი 4-შაბათი დღის გადასახედიდან. მე მგონი ხედავთ, რომ მარტო 4-შაბათი დღით არ მოიცავს 4-შაბათ დღეს ეს ინფორმაცია. საუბრობთ 4-შაბათი დღის გადასახედიდანაც. ანუ სამომავლოდ როგორ ხედავს 4-შაბათი დღიდან ტარო, მომავალს როგორ ხედავს? მომავალს როგორ ხედავს? აქ ჩანს, რაც თქვენ უნდა იცოდეთ. თქვენ უნდა იცოდეთ, რომ ის ფარველობა გაქვთ ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი და რომ პოტენციალი თქვენში არის, უბრალოდ ამ პოტენციალს ჭირდება გაღვიძება და თქვენი ჩიხური მდგომარეობა არ იცით როგორ მოიქცეთ. არ უნდა ამას ბევრი ფიქრი. დაფიქრდით, მედიტაცია ჩაატარეთ, გაინთავისუფლეთ ზედმეტი უმაქნისი აზრებისგან თქვენი გონება და მოვა აზრი. თქვენთვის სასარგებლო აზრი მოვა. და გამოხვალთ თქვენ ამ ჩიხიდან. მოდით ახლა შევეკითხოთ ამ ჩიხიდან გამოსვლის პერსპექტივა. პერსპექტივა. ამ ჩიხიდან გამოსვლის პერსპექტივა. რა თქმა უნდა, ამასთან მოყვება თქვენი ფიქრები, თქვენი ემოციები. მოკლედ, ტარომ დაიჭირა მეტად ემოციური ადამიანის ინფორმაცია და ეს ძალიან შორს აგულყვანს. კითხულობდა, ვერ გავედი ბოლომდე. მოკლედ, 4-შაბათი დღე არის რაღაც ჩანს პროცესი, ვიღაც კონკრეტული ადამიანის პროცესი, ან ადამიანების ჯგუფის, რომლებიც ცდილობენ, რომ რაღაცა გამოვიდეს, მაგრამ არ გამოდის, იმიტომ რომ ცუდად ცდილობენ გესმით. გონივრულად არ მოქმედებენ. ეს რაღაც როგორი რაღაცაა, იცით, უაზროდ ტკეპნიდეთ ესა ერთ ადგილზე თქვენი ნაბიჯებით. და წინ გონიათ, რომ წინ მიდიხართ, მაგრამ არ მიდიხართ. სინამდვილეში ადგილზე ტკეპნით მიწას. რაღაც ასეთი სიტუაციაა. შემდეგ 4-შაბათი დღის ჯამრთელობა. 4-შაბათი დღის ჯანმრთელობას როგორ ხედავს ტარო? 4-შაბათი დღის ჯანმრთელობას როგორ ხედავს ტარო? ნახოთ. თქვენის ჯანმრთელობას, ვისაც აინტერესებს ჯანმრთელობის თემა. ნახოთ აბა. ჯანმრთელობა. ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, ნახოთ აბა. ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. ცოტა დასუსტებულია თქვენი ჯანმრთელობა, რა მხრივიცით? რაღაც აი ესეთი შემართება, რაღაც ახალგაზრდული ცოტა ხანდახან ხუმრობაც საჭიროა. რაღაც სიმსუბუქეა საჭირო ხანდახან და ნუ დამძიმდებით, ხო? ისე ენერგია გაქვთ, ენერგიაზე ხართ, კი ბატონო. წარმატებაც ჩანს ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. ენერგია მხნეობა და მისტიურ ხასიათზე ხართ რაღაცა ისეთი, თითქოს როგორ გითხრათ, შეიძლება მიმართოთ მაგათად ტაროლოგს, იმიტომ რომ რაღაცა დასუსტებას გრძნობთ, შეიძლება მიმართოთ რაღაც ფსიქოლოგს, იმიტომ რომ რაღაცა სისუსტეს გრძნობთ, აი რაღაცა ისეთი სულიერი მოძლიერება გჭირდებათ, ემოციური სულიერი რაღაცა ტონუსში მოსვლა, სხვა ისეთი სერიოზული არაფერი არ არის. ჯანმრთელობა, კი ბატონო. დასამშვიდებელი. დასამშვიდებლები გჭირდებათ ჩვეულებრივ. ვალერიანი, ბარამბოთი და პიტნი დაფთიაქში იყიდება დალიეთ. ხო, აი ესეთი ინფორმაცია იყო და ბოლოს თქვენი ჩანაფიქრი 4-შაბათი დღისთვის. 4-შაბათი დღისთვის თქვენი ჩანაფიქრი. სიტუაციური ჩანაფიქრი, რასაც თქვენ გეგმავთ 4-შაბათი დღისთვის, ნახოთ. რასაც თქვენ გეგმავთ 4-შაბათი დღისთვის, ნახოთ როგორ ხედავს.
წარსულში მიდის თქვენი ფიქრები, თქვენი საზრუნავი, თქვენი როი თქვა პრობლემები წარსულში გადადის, უფრო სწორად სუსტდება. აი ეს რაღაცა ნეგატივი სუსტდება და გადადის წარსულში, ეს ძალიან კარგია. და რაც შეეხება ჩანაფიქრსაბა, ჩანაფიქრისთვის გული სიტუაცია. ჩანაფიქრი, რასაც თქვენგან სამყარო ითხოვს. ეს არის მეტი სიბრძნე, მეტი ჭკუა გონება, იმიტომ რომ აქ ამოვიდა დედოფლის მონეტები. ითხოვს რა ისეთ ქველმოქმედებას. ქველმოქმედებას ეხლა რა თქმა უნდა თუ თქვენ გაქვთ საშუალება იმისი მიათედი გაეცით. ან ტაძარში, ან მიუსაფარ ცხოველებზე, ფისოებზე, კატებზე, იყიდეთ პური, ისა იყიდეთ საკვები და დაუყარეთ, ან ქუჩის ხელგაწვდილ ადამიანებზე გაეცით ეს მადლი, ქველმოქმედება. აი ამას ითხოვს, ითხოვს იცით. იმიტომ რომ აი აქ ჩანს ესეთი მონეტების დედოფალი, წელში გამართული ბიზნეს ვუმენი, ასე ვთქვათ. და ამოდის აი ასეთნაირად. ქველმოქმედება. ითხოვს ქველმოქმედებას. სამყარო თქვენგან ითხოვს რაღაცას. ფული არის ენერგია. თქვენ გამოიმუშავებთ ფულს, ხო? თქვენ არ გახსენდებათ, რომ აგლირება წარმოთქონ სამყაროს მიმართ. ამიტომ გაეცით და თქვით ეს სიტყვები. სამყარო, მე შენი გადავიხადე. შენი გადახდილია უკვე. გაეცით ქველმოქმედებაში აი ეს თანხა და წარმოთქვით სიტყვები. სამყარო, შენი ვალი გადახდილი მაქვს. აი ესე. მოდით ნახოთ შემდეგ როგორ ხედავთ. აი თქვენი ჩანაფიქრი 4 შაბათი დღისთვის, კი ბატონო. თქვენი ჩანაფიქრი აი ასეთი იქნება. ჩანაფიქრი, რომელსაც თქვენ გეკმავთ 4 შაბათი დღისთვის. რაღაცის მიღწევა, კარგად გრძნობთ თავს ამ ჩანაფიქრში, კომფორტულად გრძნობთ თავს, საზეიმოდ გრძნობთ თავს, შეიძლება ახლობლებიც იყვნენ, პირველი ენერგეტიკული არხი ზეიმობს, ასე ვთქვათ, რაღაცა მატერიალური კეთილდღეობისთვის მიგიღწევიათ და ზეიმში ხართ. სულიერი ზეიმი იქნება თქვენთვის 4 შაბათი დღე. აი ესეთნაირად. შეგიძლია დასკრინოთ ეს არკანი, შეინახოთ როგორც გზამკვლევი, როგორც პროგრამა თქვენთვის გამოიყენეთ, გამოგადგებათ. შეინახეთ მობილურში და ადამიანებს მოაჩვენებთ. ეს იყოს თქვენთვის. ასეთნაირად შემოკარგება ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა და სასრულს მივახლოვდა. დიდი მადლობა, რომ მიყურებდით, დიდი მადლობა, რომ ისმენდით. თქვენ იმყოფებოდით ტაროს არხზე. დიდი მადლობა მინდა გითხრათ ვისაც გამოწერილი აქვს ჩემი არხი და ვინც ახლა იწერთ, ვინც სტუმრის სტატუსით ხართ, გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩნდეთ აი ესეთი ინფორმაციები, ესეთი საჯარო გაშლები. ამ ინფორმაციებით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. გამოხატეთ მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწყაბეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის, როგორც სამოტივაციოდ და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა. მომავალ შეხვედრამდე.